აფხაზეთიდან დევნილმა რამდენიმე ოჯახმა საფრანგეთის ქართული მრევლისაგან ფულადი დახმარება მიიღო. დასავლეთ ევროპის მიტროპოლიტის მეუფე აბრაამის ლოცვა კურთხევით პარიზში წმინდა თამარ მეფის სახელობის ტაძრის მრევლმა საქველმოქმედო კონცერტი გამართა. შემოსული თანხა კი მთლიანად დევნილ და სოციალურად დაუცველ ოჯახებს მოხმარდებათ. მეუფე აბრაამა და კობა სუბელიანმა დღეს დახმარება ორ დევნილ ოჯახს გადასცეს თანხა 12 წლის ინუ ასათიანის ოპერაციისა და 14 წლის ზურაბ მალანიას მკურნალობისთვის არის გათვალისწინებული ფულადი დახმარება, ასევე გადაიცა 7 წლის ზურაბ ზაქარიაძეს ოჯახს მისი მკურნალობისთვის. პარიზის სამრევლომ ჩაატარა ჰუმანიტარული აქცია, საქველმოქმედო კონცერტი. ამ კონცერტზე შემოსული თანხით ჩვენ ბატონკობას ჩევით დავეხმარეთ სამ ადამიანს, დოლულებს, დევნილებს, რომლებიც ამჟამად საჭიროებენ სერიოზულ სამედიცინო მკურნალობას. დაუკეთდება ერთ სიმპლანტად თვალის, მეორე ცერებრალური დამბლა აქვს და სახსარზე გაუკეთდება ოპერაცია. და მადლობას უხდი პარიზელ ქართველებს, საფრანგეთში ცხოვრებ ქართველებს, ვინც გაიღო ეს მოწყალება და გვეხმარებიან ჩვენ. ჩემ შვილს აქ კეთილთვისებიან ისებსმენი, თანდაყოლილი არის ეს დაბადებიდან აქ. აქ მარჯვენა თვალის ამპუტაცია მოღებული აქვს, რომელიც აქ პროვიზირება და ეს ყოველ წელს არის შესაძლებელი. ნუ დღემდე დღეს ცოტა გვიჭირს, სამი ოპერაცია გაკეთებულია. ხშირად შეიძლება შეცვლა დასთან დაკავშირებით კიდევ. და დიდი მადლობა მინდა გადავწერ ჩვენს მეფეს.